ბევრს გონია, რომ ჯადოსნობა მხოლოდ ზღაპრულ სამყაროშია. იქ, სადაც ერთი ხელის მოქნევით ან ჯადოსნური ჯოხით შეიძლება რაღაც საოცრებები დავატრიალოთ. ჩვენ გვჯერა, რომ ნამდვილი ჯადოსნობა არა ზღაპრულ, არამედ ნამდვილ ადამიანებს შორის ხდება, როდესაც ემოციების სამყაროს კარს ვაღებთ. სწორედ ამ ჯადოსნურ სამყაროში აღებს კარს აირას ყუთი. ეს არ არის ფოკუსების ყუთი. აქ ვერ იპოვებ ჭყუიალა ნივთებსა და სათამაშოებს. ამ ყუთის ნამდვილი ჯადოსნობა იწყება ურთიერთობაში, რომელიც თქვენ და თქვენ შვილს მასში არსებული აქტივობების შესრულების დროს ჩამოგიყალიბდებათ. უცნაურად ჟღერს? სულაც არა. წარმოიდგინეთ, აირეს ყუთში არსებული თავსატეხები და სავარჯიშოები კარს აღებს თქვენი და თქვენი შვილების ემოციების სამყაროში. დროს საინტერესო და შემეცნებითად ატარებთ, ერთობით, ვითარდებით და სწავლობთ ერთად. სწორედ ეს არის გასაღები მაგიის გამოსათავისუფლებლად. აირას ყუთში დაგხვდებათ ადაპტირებული ზღაპარი, ბევრი სავარჯიშო და თავსატეხი, ამოსაჭრელი ნიღბები და მინიატურული სათამაშოები, გასაფერადებლები და საინტერესო კითხვები ინტერაქციისთვის. მიყევით ინსტრუქციებს, ამოჭერით ნიღბები, დაამაგრეთ ჩხირებზე, მოირგეთ აქსესუარები, იცინეთ, იმხიარულეთ, გადაიღეთ სამახსოვრო ფოტოები. სწორედ ეს წამი არის ბედნიერება. წამი, რომელიც თქვენი შვილის ასაკის ზრდასთან ერთად თქვენთან და თქვენს მოგონებებში დარჩება. მომენტი, რომელიც თქვენს ემოციურ კავშირს ასახავს და ახმავებს ურთიერთობას. აირას ჯადოსნური ყუთი 4-დან აწმყომდე ბავშვებისთვისაა განკუთვნილი და უმჯობესია თუ ბავშვები სავარჯიშოებს შვილებთან ერთად შეასრულებენ. შეიძინეთ, გამოსცადეთ და მიხვდებით თუ როგორ შეიცვლება თქვენი ყოველდღიურობა ჩვენი აქტივობების შემდეგ. აირა ცოდნისა და მხიარულების სუპერ ძალაა, რომელიც აუცილებლად უნდა გამოსცადო.